შორტიკები და ზედებია შეთქონდანათიამ რო უყიდა გოგუებს, მაგრამ ცოტა ზომებში ავცდით, რას ნიშნავს დიდი ხანი რო ვერ ვნახულობთ ერთმანეთს და მინდა ზარაშო გავიდე, ამოვცვალო, ვეცდები ზუსტად იგივენაირები ვნახო, თუ იქნება რომ ცოტა დიდი ზომა შეუძინო. არ მინდა რომ შევცვალო. დიდი იმედი მაქვს რომ ჩვენ ზარაში იქნება ზუსტად იგივე ზედები, შორტიკები, ოღონდ სხვადასხვა ზომებით. და ისეთ სილამაზეები ექნება გოგოებს. იმედი ვიქონიოთ, რომ იქნება. თუ არ იქნება, რაიმე სხვაში ამოუცვლი მერე. ასე რომ, გავალ ზარაში და ეველინას ფეხსაცმელებით სხვათა შორის გაგეცინებათ და ესენიც ამოსაცვლელი გვაქვს. არ მინდაო, არც ეს. ესე გვაწვალეთ. შედობისა მოგესალმებით ყველას. მე დღეს მარტო ვარ გარეთ. ჩემები გამოუკვებე, მივაძინე და წამოვედი ახლა ზარაში, რომ გამოვცვალო ის რაღაცები, რაც გამოსაცვლელი გვაქვს. და იმდენი ხალხია გარეთ, როგორ ეთყობა შაბათი დღე რო არის. და ცხელა ძალიან. ჭრილში ძალიან კარგი. სიცხეში რა გიწყარ. და ამასობაში მოვედ ზარაში. მოვიარე ზარა. მივდივარ სახლში. აა, ოღონდ სახლამდე უნდა გავიარო მარკეტში და კიდე ეს რამ თონის პური მინდაო და ის უნდა უყიდო. და მე მგონი არჩევა შეერ და მიხარჯავს იმდენი დრო, რაც რიქში დგომაში დავხარჯე. ქვეყნის ხალხია. ძალიან ბევრი ხალხი. ფასდაკნება არაფერზე, ნუ ზოგიერთ რაღაცებზეა ფასდაკნება. ყველაფერზე არ არის ფასდაკნება. აა, ისე აქვთ ბავშვების ტანსაცმელები. გამოყრილი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. არ ვიცი, ზოგადად ესე როდესაც ფასდაკლებებია, მაშინ კიდევენ, მაგრამ ეხა რო შეხედავ, გეგონება ფასდაკლებებიაო და რეალურად არ აქვს. არ აუშავს ძალიან კარგი რაღაც. უბრალოდ გული დამწყდა ზუსტად იგივენაირ რაღაცაში, რო ვერ ამოვცვალე, რადგან ზომები არ იყო, ან საერთოდ არ იყო მსგავსი. სამაგერად კაბები წამოვიღე გოგოებს. რა თქმა უნდა, ზურა ზუგზანიდი სურათესა ვარჩედით ერთად. ისე მიყვარს ეს პროცესი, როდესაც ზურასთან ერთად ვარჩევ რაღაცას და ესე ჩემი ჭკუით დაგონებით და ანუ კი არაფერს მეტყვის, უბრალოდ სიამოვნებს ერთად რო აკეთებ ამ ყველაფერს. ხო და ეხა შევარდები უცებ მარკეტში და მერე გამოვარდები დაწვან. თონის პურს ვიყიდი და მერე სახლში. ამოუცვალე ნათიშოთის ნაყიდი ტანსაცმელები, სამწუხაროდ ზუსტად ისეთები ვერ ვნახე. ან თუ ნახე ზომა არ იყო და წამოუღე ესეთი კაბები ორივეს ერთნაირი, ვაიმე, ისეთი სასიამოვნო მუსელინის ნაჭერს მომეძახიან იმ ნაჭრისგანა, ასეთი ნაჭრით არც მე არ დავიწუნებდი კაბას. მესამე ხა ჩემნაირი ზომის, ზუსტად ჩემნაირი ზომის, ჩემი ზომის რო იყოს ზუსტად ესეთი, უარს არ ვიტყოდი. და კიდე მომივიდა აი ესეთი შორტიკი დანიელასთვის, თეთრი შორტიკი არ მქონდა დანისთვის, ევესთვის მქონდა ვარდისფერი ზედები რომ უყიდე, ყვავილებიანი, ვაი კიკიში, აი ზუსტად მაგისთვის გავთვალეებს აქ თეთრი შორტიკი და ის ვარდისფერიზე და გადის იმ თეთრ შორტიკზე და დანისთვის ცალკე შევიძინე მისი ზომა და მე რა საყვარლებია, ძალიან ლამაზებია და ევეს ვუყიდე ეს ბაჩები. მწვანები რომ უყიდეთ ზარაში, ზუსტად იგივეები, 10 ევროდი იყო ფასდაკლებით. ჩვენ მაშინ სადღაც 15 ევრო მივეცით, მე მგონი 15 ევრო, ხო? და ძალიან გემრიელად იყენებს და ამიტომ გადავწყვეტეთ და უყიდათ ესე. ნარგობებო, ჩემ სახელზე ველიკუნასო, ფეხსაცველებიო, თქვენო რო არ უყიდეთ და ძაძვის გადასაფარებლები იყიდეთო. ამიტომ გადავწყვეტე მე უყიდო ველიკუნას ბაჩებიო და ხო, შენთვის არ უყიდია გოგო, შენ ჯერ არ იცნობ ბაჩებს. და ესეთი კროქსები უყიდა, სხვათა შორის შარშან და შარშანწინ ქონდა მსგავსი. და ძალიან გემრიელად გამოიყენა ლურჯი ფერების და უკვე ეცვა ქალბატონმა ირბინა წინ დაუკან და ეხა რომ გავადგარეთ კიდე ჩაიცმებს და ესეთი კროქსუნიები ექნება. ეხა ზღვაზე არის იდეალური, როდესაც მივდივარ სანაპიროზე, ესე ჩააცმევ და შედის, ამოდის წყალში ისე რომ არ ძვრება ფეხზე. დღეს ქართულ სადილთან მიახლოებული სადილი გვაქვს. ჭადები, აწეწილი ბადრიჯანი, ფეტაყველი. იმერული არა გვაქვს სამწუხაროდ, გუშინდელი ოჯახური ცოტა მოგვრჩა და გავასაღებთ. ამ ყველაფრის მიზეზი იყო აი ეს კიდრი და პამიდორი, რომელიც
ვიყიდე დღეს ისეთი გემრიელი, რომ მეგონა მამაჩემს მოყვანილი კიტრი და პომიდორია თქო, ისეთი გემრიელი ხრაშუნა. შენც გინდა კიტრი? აუცილებლად. და პომიდორი არის საოცარი, ვაიმე ისეთ გემრიელი, ასე რომ თქვენ თუ სადილებთ გემრიელად მიიღეთ. აი ესეთ გემრიელობა კეიკ პოპსების გაკეთება მომიწია ამ კვირაში და სასწრაფოდ შევდები მაცივარ, რადგან ჩვენთან ძალიან ცხელა და შოკოლადი კი არა ჩვენ ვწდნებით. აი ესე გამოიყურება სილამაზეები. და შეიძლება ძალიან ძალიან გემრიელია. რა თქმა უნდა, ზურას უზომოდ მოეწონა. ეორა, ფტიტი არა. ორი ერთნაირი მიდის წინ. ერთნაირი ფეხები, ერთნაირი სიარულის მანერა. ეი შაგერ, არი ჩემი ბანტიანი გოგო დანი. როგორ ახარ დანი? ბატონო, მოვედით დავაკზე. საბავშვო მოედანზე და დარწმუნებული ვარ მეორედ მოსვლა იქნება. რა არის დედიკო? დედი, არ ვიცი, მე მგონი არ მოგიწევს დღეს შენ რიგი საქანელებზე. დანი, შენ რა სიტყვი გოგო? დანი, რა სჭა? დანიელა? ძალიან ბევრი ხალხია. აქეთაც და შიგნითაც ხო არის და არის. ახეთ რა ბავია. და სურა შენ რომელ საქანელაზე იკატავ? ჰა? მეთხარი. არის ძიერ. სამურია ცხოვრება. შერასეთ. ჰეი. დანი. დანცი. დანცი, დონცი. ევენ ბუმოგიყვანადე? ხო? გათხოვა მისი პუევემდე. ვე. დაჩიკი, დაჩიკი. დაჩიკი. გოჭი. პატარა ზღვის გოჭი. აი შეჭამო ბუ გოგო. დანციკუნა. წავედით ახლა დავიძინეთ. დავიმშვიდობოთ ყველას. ხა? იდიო კანდაჭიკი. ასე უსასრულოდ რომ შეგიძლია უყურო ის მომენტი. აპა! ბუჩი. ბუხენი წაღან? ჰა? ვე, სადვიდი ხარ? წავედი ხა დაგაცინო დროზე. ხა. დორე. გადაგივა თამაში ყველაფერ ეს რომ დაგემშვიდობებით ახლა შეიძლება ღამის გისურვებთ გაჩერდით ადგილზე და შევხვდებით რა თქმა უნდა მომავალ ვლოგში დროებით